COVID-19 პანდემიამ მთელი მსოფლიო დააყენა გამოწვევის წინაშე. თუ როგორ დააბალანსოს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების პატივისცემა, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სასიცოცხლო საჭიროებასთან. ქვეყნების უმეტესობაში, მათ შორის საქართველოში, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამ დაუშვა დროებითი შეზღუდვებისა და რეგულაციების დაწესება საზოგადოების უსაფრთხოების დაცვის მიზნით. რამდენადაც საქართველოს დემოკრატიული ქვეყანაა, აღნიშნულ რეგულაციებს უნდა დაეკმაყოფილებინა კონსტიტუციური და საერთაშორისო სტანდარტები. შეზღუდვები უნდა იყოს შეძლებისდაგვარად მაქსიმალურად მიზნობრივი, რათა აღმოიფხვრას კონკრეტული რისკი, უნდა იყოს სამართლებრივი აქტებით გამყარებული და უნდა იყოს საფრთხის პროპორციული. თუ დაწესებული შეზღუდვები ვერ აკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, ამ შემთხვევაში შესაძლებელია მათი გასაჩივრება სასამართლოში და მათი არაკონსტიტუციურად გამოცხადება. დემოკრატიულმა ქვეყნებმა მსოფლიოს მასშტაბით გაითვალისწინეს ეს კრიტერიუმები შეზღუდვების დაწესების დროს. პოლიტიკურ ლიდერებს მოუწიათ რთული და ზოგჯერ არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიღება, რათა დაეცვათ საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, მაგრამ მათ ასევე გაითვალისწინეს საკუთარი ქვეყნის კანონმდებლობა. გადაწყვეტილებები დაამყარეს კონკრეტული საფრთხის შესახებ არსებულ მეცნიერულ დასკვნებს და გამუდმებით ახსენებდნენ გატარებული ზომების გადახედვას საჯარო და კერძო ინტერესებს შორის ბალანსის დაცვის მიზნით. დემოკრატიულ ქვეყნებში მოქალაქეებს ჰქონდათ წვდომა იმ ინფორმაციაზე, თუ როგორ და რატომ აწესებდნენ მათი მთავრობების შეზღუდვებს. მათ ჰქონდათ შესაძლებლობა გამოეხატათ საკუთარი აზრი, მაშინაც კი, როცა ისინი არ ეთანხმებოდნენ მთავრობის გადაწყვეტილებებს და ჩართულიყვნენ საჯარო დებატებში. დემოკრატიულ ქვეყნებში ასევე მეცნიერები და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტები ხშირად საუბრობდნენ ღიად და საჯაროდ, რათა ჩვენ ყველას უკეთ გაგვეგო ვირუსის მიერ გამოწვეული საფრთხის შესახებ და თუ როგორ შეგვეჩერებინა მისი გავრცელება. ხელი შეეწყო მეცნიერებს შორის თანამშრომლობას, რათა შექმნილიყო უსაფრთხო და ეფექტური ვაქცინა, რაც შეიძლება სწრაფად სერიოზული ავადმყოფობის პრევენციის მიზნით. ავტორიტარული ქვეყნები, როგორიცაა ჩინეთი, რუსეთი და ირანი, თავს იკავებდნენ თავიანთ ქვეყნებში ვირუსის გავრცელების შესახებ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფორმაციის გასაჯაროებისგან. ისინი აჩუმებდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ აღნიშნული მთავრობები საკმარისად სწრაფად არ მოქმედებდნენ. ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც აცხადებდნენ, რომ დაწესებული შეზღუდვები ძალიან გადაჭარბებული იყო. ჩინეთის ცენტრალურმა მთავრობამ აკრძალა ვირუსის წარმომავლობის შესახებ აკადემიური კვლევების გამოქვეყნება. დემოკრატიული საზოგადოებები ჩაერთნენ აქტიურ დებატებში იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოხდეს ადამიანის უფლებებისა და ინდივიდუალური თავისუფლებების დაბალანსება მთავრობების პასუხისმგებლობასთან. დაიცვან საზოგადოებრივი ჯანმრთელობა კრიზისის დროს. ეს განხილვები გაგრძელდება პანდემიის დასრულების შემდეგაც.